მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. არასამთავრობო ორგანიზაცია ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისათვის ქვემო ქართლის ტელეკომპანიის ეთერში წარმოგიდგენთ სატელევიზიო პროექტს მართსაჯულება. გადაცემა მართსაჯულება ეთერში გადის ყოველ ოთხშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია ადვოკატი ბატონი იოსებ შველიძე. მოგესალმებით ბატონო იოსებ. დღევანდელი გადაცემის თემა იქნება მოხმარებელთა უფლებები. და ინფორმაციისთვის მივაწვდი მაყურებელს ინფორმაციის სახით, რომ თელს მსოფლიოში 15 მარტს აღინიშნება მომხმარებელთა უფლებების საერთაშორისო დღე. ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი მათი უფლებები, ანუ ჩვენი უფლებები მაქსიმალური ყურადღების ქვეშ არის. რა ხდება ამ ხრივ საქართველოში ამ თემაზე? დღეს ვისაუბრებ ჩვენ სტუმართან და პირველი კითხვა: ყოველწლიურად მატულობს მოსახლეობის რიცხვი ჩვენს პლანეტაზე. დემოგრაფიული მაჩვენებლები ყველა ქვეყანაში მაქსიმუმს აღწევს და ეს პროგრესია, მაგრამ ყველაფერს აქვს ორი მხარე. უარყოფითი თუ არის ამაში რამე? ყოველწლიურად მატულობს მოსახლეობის რაოდენობა განსაკუთრებით განვითარებად სახელმწიფოებში. და ხალხს მოგეხსენებათ მზარდ რაოდენობას გამოკვება უნდა. სამწუხაროდ დედამიწის ბუნებრივი რესურსები გამოლევადი არის, მათ შორის გამოლევადი არის მიწის რესურსიც. ანუ უკვე ნიადაგს, ნაყოფიერ ნიადაგს, იმ ნიადაგს, რომელიც არის გამოყოფილი სასოფლო-სამეურნეო სავარგულებისთვის, უჭირს გარკვეულ, ისე იგი იმაზე მეტი მოსავლის მოყვანა, ვიდრე ვთქვათ ხალხს ჭირდება, ვთქვათ ამა თუ იმ ქვეყნის მოსახლეობას. ამიტომ მეცნიერები უკვე გადავიდნენ ისეთ კვლევებზე, ისეთ მეთოდების შემუშავებაზე, რომ მაქსიმალურად დიდი რაოდენობის მოსავალი იყოს აღებული. ბუნებრივად სამწუხაროდ ეს შეუძლებელია, ამიტომ დაიწყეს ისეთი ლაბორატორიული კვლევები და შემდეგ კვლევების შედეგად მიღებული ჯიშების, მერე უკვე ნიადაგში დათესვა და აღმოცენება ისეთი ჯიშების, რომელიც ამა თუ იმ კლიმატური პირობებისადმი მდგრადი არის, ზოგი სიცივისადმი არის მდგრადი, ზოგი პირიქით სიცხისადმი, ზოგს ნაკლები წყალი ჭირდება, ზოგს უფრო მეტი, ვთქვათ, აი ისეთი რაღაცები. ამიტომ არის, ესე იგი, ასეთი ტერმინად მოფიქრებული, რომ გენმოდიფიცირებული პროდუქტია, იმიტომ რომ ვთქვათ, ამა თუ იმ მცენარის გარდა, ამა თუ იმ ან ცხოველის, ან სხვა მცენარის ნიშანთვისებები არის, ხო? ეს შეიძლება მაგალითად ჩვენ ადრეც გვინახია ესეთი, ეს ჩვეულებრივი სელექცია არის, ახალი ჯიშები რო გამოყავთ, როცა მაგალითად სხვადასხვა ჯიშის მცენარეების შეჯვარება ხდება, ვთქვათ, და ამა თუ იმ ნიშანთვისებას იძენს, ვთქვათ, ესა თუ ის ვაშლი, სიტყვაზე ვთქვათ, ვაშლი ყინვა გამძლე ხდება, იმიტომ რომ რაღაც ვთქვათ, სხვა მცენარის, სხვა ისეთი მცენარე, რომელიც ყინვას უძლებს, იმისი იმ მასზე არის დამყნობილი, ვთქვათ, როგორც იტყვიან. ახლა გენმოდიფიცირებულზე უფრო აქცენტი არის აღებული, როცა არის საუბარი რაღაც ცხოველის გენეტიკურ ცხოველის გენო გარდა ერთ შეგეკითხებით, გარდა მთელი რიგი განსხვავებებისა, ანუ ვითი განსხვავება თქვა გენმოდიფიცირებული არაგენმოდიფიცირებულისგან, თქვენ როგორ თვითისიც არის, რომ გენმოდიფიცირებული მეტი რაოდენობით მოდის, ხო, ვიდრე ნატურალური პროდუქტი? ამიტომ გაკეთდა ეს? კი, მაგ მიზეზით არის, რომ მერე გამოყვებონ მოსახლეობა. ანუ შეიძლება 1 ჰექტარზე რაღაც 1 ტონა მოდიოდეს ნატურალური პროდუქტი და 5 ან 10 ტონა მოვიდეს. მაგაზე არის სამწუხაროდ აქცენტი გაკეთებული. და აი განსხვავება, დანარჩენი სხვა განსხვავება რა შეიძლება იყოს გარდა ამისა? ნუ ეს რა თქმა უნდა დადებითი თვისებაა გენმოდიფიცირებულის, მაგრამ ხო რა უარყოფითი თვისება შეიძლება ქონდეს? თვისება ის არის, რომ ახლაც კი პირდაპირ და ცალსახადა ერთმნიშვნელოვნად, ნუ გაიგებს ახლა ჩვენი ტელემაყურებლები ისე, რომ აი და მაინც კარგი ეს გენმოდიფიცირებული, მაგრამ საბოლოო ჯამში ჯერ მაინც არ არის დადგენილი, რამდენად უარყოფითად მოქმედებს ადამიანის ორგანიზმზე.
მერეც ვისაუბრებთ ახლა ამ გადაცემაში, მაგრამ წინ გაუსრებ მოვლენებს უბრალოდ ვიტყვი, რომ ეხლაც მიდის კვლევები, არ არის საბოლოო ჯამში ჩამოყალიბებული, ზოგადად არის ვარაუდი იმისა, რომ რაც არაბუნებრივია ზოგადად და არაბუნებრივია ადამიანის ორგანიზმში მოხვედრის შემდეგ გარკვეულ კვალს ტოვებს ამ ორგანიზმში. ამაზე კვლევები მიდის. გენური ინჟინერია ასეთი მეცნიერება არის, რომელიც სხვადასხვა გენების შეჯვარებით იღებს ამ თუ იმ პროდუქტს. გენური ინჟინერია ეს მეცნიერება ახალი მეცნიერება არის. თუ არ ვწდები, მე-20 საუკუნის 60-იანი 70-იანი წლებიდან წარმოიშვა ზოგადად ეს მეცნიერება. გენმოდიფიცირებულ პროდუქტზე დაიწყო მუშაობა სადღაც 90-იანი წლების ბოლოს. ანუ თავი ბოლო ასეთი პროდუქტები ბაზარზე გამოჩნდა სადღაც 10 წელი 15 максимум 20. და ადამიანის ორგანიზმზე ცუდი ზემოქმედების გამოსაკვლევად სამწუხაროდ ეს 10-15 წელი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ დადგინდეს რამდენად უარყოფითად მოქმედებს. თუმცა ჩემი ღმაწმენი ზოგადად მე ვფიქრობ, რომ გარკვეული ასპექტით უარყოფითად შეიძლება მოქმედებს. თუმცა ეს გამოკვლეული არ არის. შეიძლება რაღაც პროდუქტები, გენმოდიფიცირებული პროდუქტები, რაღაცა პროდუქტები უარყოფითად მოქმედებს, რაღაცა პროდუქტები დადებითად მოქმედებს. ეხლა ნიმუშად ვიტყვი, არის ხოლმე საუბარი, რომ მაგალითად რაღაც თეთრი დათვის გენს უკეთებენ პომიდორს, რომ იყოს უფრო გამძლე. ეხლა ესე რომ ვისაუბროთ, გამძლე. ეხლა ცალკე ყინვა გამძლე, ხო, უკაცრავად, ყინვა გამძლე. არის მაგალითად საუბარი იმაზე, რომ არის საუბარი, რომ პომიდორი უფრო ყინვა გამძლე იყოს, თეთრი დათვის გენი არისო. ხა ცალკე პომიდორიც გვიჭამია, ცალკე ვთქვათ ნანადირები ზოგადად ადამიანს უჭამია და ნანადირები დათვის ხორცი. ცალცალკე არვნებს, მაგრამ ერთად რო შეაჯვარო აი და გენები, ისე იგი, რო გამოიყვანო ეგეთი ჯიში, რა გავლენას მოახდენს? ეხლა ანუ ჯანმრთელობის შეიძლება შეუთავსებელი იყოს, ხო? რაღაც არაბუნებრივი შეიძლება იყოს. შეიძლება არც ახდენდეს არანაირზე გავლენას. თუმცა ადამიანისთვის არ არის სასიამოვნო რაღაც ჰიბრიდი ჭამოს. ესე იგი, 2014 წლიდან გენმოდიფიცირებულ პროდუქტზე, როგორც ვიცით, არის ანუ დატანებული უნდა ქონდეს ამ პროდუქტს, რომ ეს არის გენმოდიფიცირებული და საქართველოშია ეს, ხო? რამდენად შეუწყობს ხელს თუ შეუშლის ხელს და შეიძლება თუ არა საქართველოში მოყვანილი იქნას ეს გენმოდიფიცირებული პროდუქტი და ექსპორტ იმპორტთან დაკავშირებით რა პრობლემები შეიძლება შეიქმნას. ისე იგი, უნდა დაიწყოს მუშაობა ამაზე სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არის ასე მკაფიოდ დააფიქსირებული და ძალაში შესული ის სიტუაცია, რომ ყველა გენმოდიფიცირებულ პროდუქტზე უნდა იყოს აღნიშნა, რომ ეს გენმოდიფიცირებული პროდუქტი, ეს ქართულად GMO, გენ მოდიფიცირებული ორგანიზმი, ასეთი ის არის GMO, ანუ გენმოდიფიცირებული პროდუქტი არის თუ არა. თუმცა სარეკლამო მიზნებისთვის უკვე, ალბათ უფრო სარეკლამო მიზნებისთვის, თუმცა კანონმდებლობა ამას არ განსაზღვრავს, თუმცა სარეკლამო მიზნებისთვის და ალბათ ესეც არის, უკვე არის, ვთქვათ, მაგალითად ბიოლოგიური პროდუქტი არის ესეთი წარწერები, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ბუნებრივი გზით და ნორმალური გზით მოყვანილი პროდუქტი, ესა თუ ის პროდუქტი, ეს არის დატანებული. თუმცა არანაირი კვლევა ოფიციალური ყოველ შემთხვევაში ამა თუ იმ პროდუქტზე ესეთია თუ ისეთი არ არის. რა თქმა უნდა, გარკვეულ ზეგავლენას ეს იქონიებს ამა თუ იმ პროდუქტის ფაზზე. ვინაიდან რადგანაც ეხლა სამწუხაროდ კიდევ ერთხელ განმეორდები, კი სულ უფრო რთული და რთული ხდება ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტის მოყვანა, შესაბამისად ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტის რაოდენობა ზოგადად შეიძლება ცხოვრებიდან გამომდინარე ნელ-ნელა მცირდებოდეს. შესაბამისად მისი ფასიც შეიძლება იზრდებოდეს ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტის. რაც შეეხება ხელოვნური პროდუქტები, რომელიც მიიღება ლაბორატორიული წესით და შემდეგ ვთქვათ რაღაცა ბუნებრივი პირობებისადმი გამძლე იყოს, მისი ფასი შესაბამისად უფრო მცირე შეიძლება იყოს. თუმცა მოქალაქემ აუცილებლად უნდა იცოდეს თუ რა პროდუქტს ჭამს და მერე მიირთმევს, ასე ვთქვა, და მერე თვითონ უნდა განსაზღვროს, რომელ პროდუქტში რა ფასის გადახდა ურჩევნია.
სანამ ეს ტერმინი შემოვიდოდა და მეცნიერება განვითარდებოდა ამ გენმოდიფიცირებულ პროდუქტის ცნება, სანამ გავიგებდით, მაშინაც მანამდეც ასე ვთქვათ ქიმიურად ვიწამლებოდა ხო ეს პროდუქტი ჩვენი სოფლის მეურნეობის პროდუქტები და არც მოსახლეობას გავნუმართოთ ალბათ, რომ არც ის არის ჯანმრთელობისთვის თლათ ასე ვთქვათ კარგი და რატო კეთდება ეს ქიმიური დამუშავება თუ შეწამლა ასე ვთქვათ ის ვენახი იქნება თუ პომიდორი თუ რაღაც, იმიტომ რომ მეტი მოსავალი მოვიდეს და დიდი გაიზარდოს ის ნაკოფი და აქ ალბათ მეცნიერება ცოტა წინ წავიდა უკვე გენმოდიფიცირებულთან და ანუ არც ის არის სასუქები, სასუქები, ბატონო, ჩვენ ყველამ ვიცით, სასუქები არის ბუნებრივი სასუქები, რომელიც პროდუქციისთვის, ანუ მცენარეებისთვის საერთოდ უნებელი არის, არის ხელოვნური ქიმიური სასუქები, ეგრეთ წოდებული ნიტრატები, რომელიც ზუსტად მაგიტომ იყო მაშინაც ქიმიურად გამოგონილი, რომ პროდუქტი უფრო ვთქვათ ფერით, ვთქვათ ან ძალიან წითელი ყოფილიყო, ვთქვათ ვაშლის ან პომიდრის შემთხვევაში, ან დიდი გაზრდილი იყოს, ან ვთქვათ რაღაცა აქ უფრო ზრდისთვის იყო ეს ქიმიური ნივთიერებები და ყველამ ვიცოდით და ეხლაც ვიცით ბევრმა, როგორ უნდა გავარჩიოთ თქვა ნიტრატებით გაჯერებული პროდუქტი, თქვა ზოგი ამ ფორმით არის ხვანაერი, ან არა ბუნებრივად წითელი ფერია, ან შიგნით თქვა გული არის უფრო დაყვითლებული ან გამაგრებული, რაღაც სხვადასხვა პროდუქტს სხვადასხვა ნიშნები აქვს. სამწუხაროდ გენმოდიფიცირებულ პროდუქტსა და ბუნებრივ პროდუქტს შორის არანაირი სხვაობა არ არის. არ ჩანს რა სხვაობა არანაირად, ვთქვათ ორი ვაშლი ან ორი პომიდორი სრულებით ერთნაირია ვიზუალურად, ან ხო ვიზუალურად ვიგულისხმე არანაირი სხვაობა არ არის. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ქიმიურად გაჯერებული პროდუქტების მიღება უკვე დამტკიცებულია, რომ პირდაპირ უარყოფით ზეგავლენას ახდენს ჯანმრთელობაზე, იმიტომ რომ ამას არ ჭირდება დიდი ხნის კვლევები და დიდი პერიოდის კვლევები, იმიტომ რომ ქიმიური ნივთიერება პირდაპირ აისახება ორგანიზმ ადამიანის ორგანიზმში უარყოფითად. პროდუქტი არის არაბუნებრივად. არაბუნებრივი, კი, კი, კი. მაგრამ რა შეეხება უკვე გენმოდიფიცირებულს, ამაზე მიდის მუშაობა კვლევები. ეს მოწინავე ქვეყნებში არის ესეთი სია, ასე ვთქვათ, პროდუქტების, რომლებიც კატეგორიულად აკრძალული არ აქვს ამას მნიშვნელობა, ვთქვათ, შეიძლება გენმოდიფიცირებული იქნება თუ რაღაც სხვანაირად დამუშავებული. იქ როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ არის ბიოპროდუქტები და ასე ვთქვათ, ევროპაში უფრო მოწესრიგებულია ეს. საქართველოში თუ არის ასეთი სია, ასე ვთქვათ, შავი სია ამ პროდუქტების და რამდენად შეესაბამება ეს ევროპულ სტანდარტებს? საქართველოში ასეთი პროდუქტების შავი სია პირდაპირ ვიტყვი არ არსებობს. ყოველ შემთხვევაში ბოლო დრომდე არ არსებობდა. არანაირი სანიტარული კორდონი საზღვარზე ამ კუთხით არ არის. ანუ ხდება, რა თქმა უნდა, აუცილებლად ხდება, ტელემაყურებლები ისინი იფიქრებენ, რომ საზღვრებზე არ ხდება პროდუქციის შემოწმება, აუცილებლად ხდება, თან ძალიან დაკვირვები და ძალიან სკრუპულოზულად ხდება ასეთი პროდუქციის შემოწმება და ნებისმიერი ეჭვის შემთხვევაში ხდება მთლიანი პროდუქციის განადგურება. ამ შემთხვევაში ჩვენი ფიტოსანიტარული სამსახურები მოწოდების სიმაღლეზე დგანან, მაგრამ ზოგადად ვადა გადასულ პროდუქციაზე არის, რაღაც სხვადასხვა შემთხვევები ხდება, მაგრამ უშუალოდ გენმოდიფიცირებულია თუ არა პროდუქტი, ხო? გენმოდიფიცირებულ პროდუქტსაც შეიძლება ვადა გაუვიდეს, ისიც ფუჭდება, თქვა, ჩვეულებრივად, თუმცა ნორმალური თუ ფუჭდება, თქვა, ერთ კვირაში, გენმოდიფიცირებული ზოგადად ფუჭდება სამ კვირაში, მაგრამ მაინც ფუჭდება, ისიც ფუჭდება და ეხლა გაფუჭებულია თუ არა ან ნიტრატებით არის თუ არა გაჯერებული, ამას ამოწმებენ ნამდვილად, მაგრამ გენმოდიფიცირებულია თუ არა, ამის შემოწმება არ ხდება. შესაბამისად, ესეთი სიაც არ არსებობს. ანუ აგრძალვა არ არის და რა თქმა უნდა სიაც არ იარსებებს. რა ნიშანი უნდა ქონდეს? ანუ როგორც ამ ნიშანზე ვისაუბრეთ, რომ გენმოდიფიცირებული უნდა იყოს და თუ გვაქვს სახელმწიფოში ასეთი ლაბორატორია, თუ იცით ინფორმაცია თუ გაქვთ ამის შესახებ, ან თუ უნდა ქონდეს შემოსულ პროდუქტს, საზღვარგარეთიდან შემოტანილ პროდუქტს, რაიმე სპეციალური სერტიფიკატი ან დასკვნა, რომლითაც იქ დასტურდება, რომ ეს არის გენმოდიფიცირებული და ჯანმრთელობისათვის მეტნაკლებად რამდენად მისაღები. აუ, ესე იგი, ესეთი რაღაცა არის. ანუ კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ ასეთ გენმოდიფიცირებულ პროდუქტებს უნდა ქონდეთ ნიშანი ქართულად GMO, სამწუხაროდ ლათინური აბრევიატურა არ მახსოვს, ან
შესაბამისად ლათინურ ენაზე უნდა იყოს ესეთი აბრავიატურა. წარმოებელი ორგანიზაცია, ამ პროდუქტის წარმოებელი ორგანიზაცია უნდა იძლეოდეს შესაბამის სერტიფიკატს, რომ ეს არის გენმოდიფიცირებული პროდუქტი. საქართველოს ტერიტორიაზე შემოტანის შემთხვევაში ამ სერტიფიკატის საფუძველზე ან უნდა ჩანდეს ესე იგი პროდუქტზე, რომ ეს არის გენმოდიფიცირებული, ან თუ არ არის ესეთი ნიშანი, ჩვენი ფიტოსანიტარული სამსახურები უნდა არტყავდნენ შესაბამისი ლაბორატორიის და შესაბამისი აღჭურვილობის ქონის შემთხვევაში უნდა ახდენდნენ შემოწმებას და უნდა არტყავდნენ რაღაც ბეჭედს, რომ რაღაც ნიშანი უნდა ედებოდეს პროდუქციას, მთლიან პროდუქციას. ცალობით ძალიან გაუჭირდებათ, ხო ხდებით რაღაც თქვა შეფუთვაში რომ მოდის, ძალიან გაუჭირდებათ ასეთი ბეჭდის დასმა, მაგრამ რაღაც საერთო დოკუმენტი უნდა იძლეოდეს, მითუმ რომ ეს არის გენმოდიფიცირებული. ეხა მაგალითად ძალიან გაჭირდებათ, გაუჭირდება ფიტოსანიტარულ სამსახურებს, ეხა თქვა შემოტანილი პროდუქტი, სოფლის მეურნეობის პროდუქტები რო არის, ხო თქვა პომიდორი, კარტოფი, ახლა პომიდორზე და კარტოფილზე თითოეულს ვერანაირ ნიშანს ვერ დაადგენს. აი, ენერგებთან დაკავშირებით რამდენად შეიძლება თუ არა შემოვიდეს და რამე შეზღუდვა თუ არა აოდენობის ხრივ? არანაირი შეზღუდვა არ არის, უბრალოდ აქ როგორ რაღაცა არის, ცით გენმოდიფიცირებული პროდუქცია ზოგადად, ხო, საკვები პროდუქტი უშუალოდ ის კი არ არის გენმოდიფიცირებული. გენმოდიფიცირებული არის ის მცენარე, რისგან სადაც გაიზარდა, თქვა, რაზეც არის მიბმული ეს პომიდორი, თქვა, თან კარტოფილი. შესაბამისად იგივე ხეებზეც შე ვაშლიმს ხალი ატამი, ხო, ხეები არის ნერგები. აქ როგორი მომენტია, საერთოდ ასე რომ თქვა, მცენარეებს საზღვრები არ აკავებს, ხო? საზღვრები ადამიანებმა გაავლეს. ახლა თქვა, მეზობელ სახელმწიფოში დარგული გენმოდიფიცირებული მცენარის გამრავლება სჭირდება, თქვა, ჩიტები არიან გადამტანები მათი, თქვა, თესლების. გენმოდიფიცირებულ მცენარეებს საზღვრები არ ჭირდება და ამიტომ ან ქარით, ან ფრინველებით ხდება გამრავლება და დამტვერვა, ასე რომ ვთქვა, და სრულებით მეზობელ სახელმწიფოში თუ არის დარგული ესეთი გენმოდიფიცირებული მცენარე, ყოველგვარი პრობლემის გარეშე შეიძლება ქარმა ან ფრინველებმა გადმოიტანონ. ხომ არ ფიქრობთ, რომ უნდა რაღაც კუთხით აიგრძალოს და ხომ არ იქნება ისე, რომ ხომ არ გამოიწევს ეს ნატურალური პროდუქტის მთლიანად ამოგდებას საქართველოს ბაზრიდან, უბრალოდ სულ ცოტა იმ მიზეზით, რომ გლეხს, რომელსაც მიუწვდება ხელი გენმოდიფიცირებულ მასზე, ენერგი იქნება ეს თუ რაღაც მცენარე, რატომაც არა, ხო, ახლა ისედაც იაფი დაუჭდება მისი მოვლა. მოვლა და 10 მაგ თუ 5 მაგ თუ რაღაც რამდენიმე მაგ იმას რაოდენობას მიიღებს, ხო? ფინანსურადაც უკეთესი იქნება ეს მისთვის და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თლათ ჯანმრთელი საკვებით არ უკვებებით, ხო, ისედაც ეს ხომ არ გამოიწევს ამ ყველაფრის საფრთხეს, ხო არ აღმოჩნდება საქართველოს იმ საფრთხის წინაშე, რომ საერთოდ აღარ არსებობდეს ადგილობრივი ნატურალური პროდუქტი. გამოიწევს, რა თქმა უნდა, გამოიწევს ვთქვათ ამის შეზღუდვას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, გენმოდიფიცირებული პროდუქტის გაზრდა, ასე რომ ვთქვათ, შენახვა უფრო ადვილია ვიდრე ბიოლოგიური პროდუქტის. თქვენ სწორი აღნიშნეთ, რომ ასეთი პროდუქტი რამოდენიმე ჯერ უფრო მეტი მოდის იგივე ფართო ტერიტორიაზე, შესაბამისად ფერმერი უფრო მეტ შემოსავალსაც მიიღებს. აქ არის უბრალოდ სახელმწიფოებრივი მიდგომა, ანუ საზოგადოების მიდგომა. თუ საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდა და დადგინდა, რომ გენმოდიფიცირებული და მეცნიერებმაც ჯერ საზოგადოებაზე დადგინდა, რომ უარყოფით ზეგავლენას ახდენს, აქ უკვე მეორე საზოგადოების და თითოეული ინდივიდის არჩევანი საკითხი დგება. ანუ როგორი პროდუქტი მიიღოს, გენმოდიფიცირებული თუ ბიოლოგიური. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ცალკე ნიშნად უნდა იყოს აღნუსხული, ანუ ცალკე ნიშანი უნდა ედოს პროდუქტს, რომელზეც შეიძლება ამ პროდუქტს, ისე იგი ნიშნის დადება, რომელზეც არ შეიძლება, ვთქვათ, რაღაც ეს ბაღჩა ბოსტნეული პროდუქტები რო არის, შეიძლება ცალკე სექტორში იყიდებოდეს, ვთქვათ, ან ბაზარში, ან მაღაზიაში, ცალკე დახლები იყოს, კონკრეტულად ცალკე დახლი, სადაც
მარტო იყიდება გენმოდიფიცირებული და ამ მომხმარებელმა მოქალაქემ თვითონ უნდა გადაწყვიტოს რომლის ყიდვა ურჩევნია. დარწმუნებული ვარ ბიოლოგიური შედარებით უფრო ძვირი იქნება გენმოდიფიცირებული არა, მაგრამ საბოლოო ჯამში სამწუხარო ცხოვრება ისე ვითარდება და ეს მოსახლეობის გამრავლება ამას ხელს უწყობს, რომ ადამიანს ბუნებრივი გზით მიღებული პროდუქტები ზოგადად არ ყოფნის. აი ნიმუშად ვიტყვი, მაგალითად აჭარაში, ჩვენს ერთ-ერთ რეგიონში აჭარაში მოსახლეობას ჭირდება 100,000 ლიტრაზე მეტი რძე ზოგადად და ადგილზე ბიოლოგიურად მოყავთ თვარწდები 3-4,000 ლიტრა ლიტრი რძე, რძის პროდუქცია, ხო, 6-4000 და გამოდის დაახლოებით სადღაც 95,000 ლიტრი რძე, ან რძის პროდუქცია. არა, ხო, ადგილ არის უნდა შემოიტანო. ხა ბიოლოგიურ შემოიტან თუ გენმოდიფიცირებულს, ეს ხვათ ემა უბრალოდ ნიმუშად ვთქვი, რამდენად არ ყოფნის. ანუ სად 100,000 და სად 5,000 რო ადგილობ. ანუ იგივე არის, ეხა კიდე ერთხელ ვამბობ, სამწუხაროდ ადამიანს ეხლა ესე ზოგადად ყובה რო უნდა სამწუხაროდ ბიოლოგიური გზით მოყვანილი აღარ ყოფნით ხო და ჭირდება უფრო ბევრი საკვები პროდუქტი. წეგან ვახსენე, იმიტომ თქვი ეხლა ცოტა მე მოგვიანებით მეთქი. ამ შემთხვევაში ეხლა რაღაც მეცნიერებმა უნდა იღონონ რამე, ასე რომ თქვა იყო ჩაღონ, რომ ცოტა ისე იგი ისეთ ჯერჯერობით ეს მოიგონეს. ეხლა უკეთეს ჯერ არ არის, მაგრამ უნდა განაგზონ კვლევები, უნდა განაგზონ მუშაობა, საქმიანობა, რომ ისეთი პროდუქტი მიიღონ, თქვა, რომელიც უძლებს ამა თუ იმ კლიმატურ პირობებს, შეუძლია უფრო ნიადაგზე ისე იგი აღმოცენება მცენარეს და იძლევა ნორმალურ ნაყოფს. თქვათ, აღარ იყოს იმდენად დამოკიდებული გვალვაზე, რომ მერე უცებს გვალვა იქნება და ნახევარი მოსავალი გაწყდება, ან თუნდაც ჭარბ ტენზე ბევრი წვიმა მოვა და გაფუჭდება მოსავალი. რაღაცეების გამო გამძლე უნდა იყოს. არა, რა თქმა უნდა, ჩვენი ჯანმრთელობის ხარჯზე ხლა მნიშვნელობა არ აქვს ხუმრობით, რო თქვათ, მართლაც ეგრეა, ხა რა მნიშვნელობა აქვს ხა მოსახლეობა შიმშილით, ანუ საჭმელის უკმარისობით გახდება, ანუ აღარ გამრავლდება და ან მოკვდება, თუ თქვათ გენმოდიფიცირებულ პროდუქტს შეჭამს და ისე მოკვდება ხლა. შედეგი სამწუხაროდ ერთი და იგივე არის, ამიტომ ჯობია მეცნიერებმა უფრო მეტი იმუშაონ და ალბათ ასეც აკეთებენ, ხა არავის არ ის მეცნიერებებიც ხალხია და არავის არ სიამოვნებს თქვათ უვარგისი პროდუქციის მიღება. აი კანონთან დაკავშირებით ამ გენმოდიფიცირებული და ცოცხალი ორგანიზმების თუ ნატურალური პროდუქტის შესახებ, მე მგონი დიდი მის არ ჭირდება ამ კანონის მიღებას, ხო, დრო და რაღაც კვლევები, ასე ვთქვათ, თუ ესეთი არსებობს ევროპის ქვეყნებში, არაკოპირებით, როგორც ხდება ხოლმე ხშირად, მაგრამ რაღაც კუთხით კორექტირებით შეიძლება მიღებული იქნეს ესეთი კანონი, თუნდაც დაჩქარებული. რა მიზეზი უნდა იყოს ამისა, რომ არ ვიღებთ ამ კანონს? ჩვენთან სამწუხაროდ პირველ ყოვლისა ეს არის ობიექტური მიზეზები. ჩვენთან სამწუხაროდ ჯერჯერობით სოფლის მეურნეობა არ არის განვითარებული. ჩვენთან ბუნებრივი ჯერს სახელმწიფოს სრულებით არ მოუწურია თავისი ბუნებრივი გზით მიღებული პროდუქტების რესურსი. ანუ სამწუხაროდ ისეთი ტენდენცია, ყველანი ცდილობენ სოფელი ადგილებიდან გადმოშიდა მიგრაციით გადმოვიდნენ ქალაქებში, თქვათ, მიწის დამმუშავებელიც არ არის, ანუ სოფლის მეურნეობისთვის და განკუთვნილი მიწები არ მუშავდება. მე დარწმუნებული რა თქმა უნდა სამწუხაროდ მაინც არ ეყოფა ეს, მაგრამ ქართველი კაცი, თქვათ, ქართველი საქართველოს მოსახლე უნდა დაუბრუნდეს მიწას, უნდა ამუშავებდეს, ცხოვრობდეს იმ ქალაქში, თქვა, თუნდაც რაღაც გარკვეული პერიოდი, მაგრამ მიხედო სოფლის მეურნეობასაც, ანუ უნდა განვითარდეს სოფლის მეურნეობა. გარდა ამისა, თუ შიდა ბაზარი, თუ შიდა მეურნეობა არ განვითარდა და თავიდანვე შეზღუდე საქონლის შემომტანები, ხო, პროდუქციის შემომტანები, სახელმწიფოს ეშინია, რომ არ მოხდეს საკვები პროდუქტების დეფიციტი შემოტანის ხარჯზე, ხო? ჯერ ეს უნდა განვითარდეს შიდა სოფლის მეურნეობა და შემდეგ უკვე დადგეს რეალური ბალანსი, უკვე რეალური რაოდენობა, თუ რა არის საჭირო.
ამ ციფრის გამოყვანის შემდეგ, ამ ციფრის მიღების შემდეგ, მე შეიძლება უკვე დადგინდეს ის სანიტარული კორდონები და უკვე ის რეალური სხვაობა, რაც გვაკლია საქართველოს მოსახლეობას საკვე პროდუქტებში, ის რაოდენობა იყოს შემოტანილი ბიოლოგიურად სუფთა ბიოლოგიური წესით მიღებული პროდუქტებისა. გარდა ამისა, სამწუხაროდ არის ეკონომიკური ბერკეტებიც აქ ჩართული, ეკონომიკური ნიუანსები, ჩდილოვანი ეკონომიკა, ასე რომ ვთქვათ, რომელიც ამა თუ იმ კანონის და მარეგულირებელი აქტების მიღებას ბლოკავს, ვინაიდან ეს აწყობილი ხაზია, ასე რომ ვთქვათ, შემოაქვთ სხვადასხვა პროდუქტი და ამის მოშლა და მორღვევა სახელმწიფოს ერთ ჯერზე არ შეუძლია. გარდა ამისა, კიდე ერთხელ ვიტყვი, ბოლომდე არც არის დადგენილი, თითოეული სახელმწიფო ინდივიდუალურად წყვიტავს და ბოლომდე არც არის დადგენილი რამდენად, ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ახდენს უარყოფით ზეგავლენას, მაგრამ საბოლოო ჯამში ადამიანზე რამდენად უარყოფითად მოქმედებს, საბოლოოდ არ არის დადგენილი. კიდე ერთხელ ვამბობ, ამ კვლევებით მე რაც ვიცი და შესწავლილი მაქვს, უფრო მეტ უარყოფით ზეგავლენას პესტიციდები და ნიტრატები უფრო ახდენენ უარყოფით, ვიდრე თქვათ გენმოდიფიცირებული პროდუქტი. თუმცა პესტიციდებზე და ნიტრატებზე იმდენად არ არის, არავინ არ ამბობს და არავინ კორდონებს არ აწესებს. უბრალოდ ეხა აჟიტირებულია ეს გენმოდიფიცირებული პროდუქტი. და სახელმწიფოს უნდა კონდეს ამის ბერკეტები და ნუ ეტყობა, ჯერ კიდე ფიქრის და კვლევების რეჟიმში არიან, თუმცა კიდე ერთხელ ვამბობ, ეხლა არც ერთი და არავინ, არც პარლამენტი და არც მთავრობა, ყველანი ამ ქვეყნის შვილები არიან და ყველას ყავს შვილები და ოჯახი, რომლებიც ისევე ჭამენ იგივე პროდუქტს და ამიტომ გარკვეულ შედეგებამდე ადრე თუ გვიან მაინც მივალ, რაც მალე მით უკეთესი რა თქმა უნდა. პროდუქციის ვარგისიანობასთან დაკავშირებით კითხავთ, იქნება ეს საკვები პროდუქტი თუ ნებისმიერი სახის სხვა პროდუქტი, როდესაც მომხმარებელი ყიდულობს პროდუქტს და მის ნაკლს ვერ ხედავთ, როგორ შეიძლება ნაკლის აღმოჩენა, იქნება ეს ზედატანილი თუ პროდუქტს ზედა აქვს ვთქვათ ეტიკეტი, ვადის გასვლასთან დაკავშირებით გასაგებია, მაგრამ არის რაღაც ნაკლოვანებები, რომლებიც შეიძლება ვერ აღმოვაჩინოთ შესყიდვისას. აი ამ დროს როგორ უნდა მოვიქცე? ამას, ისე იგი, ასეთ ნაკლზე საუბრობს საქართველოს სამოქალაქო კოდექსი, კანონმდებლობა რეგულირებს იმას, რომ თუ ჩვენ შევიძინეთ ისეთი პროდუქტი, რომელსაც არ შევიძენდით იმ შემთხვევაში, რომ გწოდნოდა ამ ნაკლის შესახებ, ეს ითვლება ნაკლად და მაღაზია, ვთქვათ, სავაჭრო ობიექტი ვალდებულია, თუ სხვა დაზიანებები არ აქვს ჩვენს გამო, ანუ მყიდველის გამო მიყენებული სხვა დაზიანებები არ აქვს, ვალდებულია უკან დაიბრუნოს ეს პროდუქტი, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში ზოგადად შეიძლება ნაკლი არ ქონდეს. აი მაგალითად, მე მინდა შევიძინო, ნიმუშად ვეტყვი ჩვენ ტელემაყურებლებს, მინდოდა შემეძინა სიტყვაზე ვთქვათ შავი ფერის ტელევიზორი, ფერა შავი ვთქვათ, და ამ დროს ამოვარჩი ყველაფერი მაკმაყოფილებს, მაგრამ ტელევიზორი მოგეხსენებათ, ყუჩი შეფუთული მოდის, მოვიდა, მოიტანეს ჩემთან, ამოვიღე და ამ დროს აღმოჩნდა, როგორც წესი ვთქვათ, ვერცხლის ფერი არის ხოლმე. ეს უკვე მე ჩემთვის, ჩემად ეს არის ნაკლი, იმიტომ რომ მე შავი ფერის ტელევიზორი მინდოდა და ან საერთოდ არ უნდა საერთოდ შემიძლია არ მიიღო ეს ტელევიზორი, უკან გამოვატანო ვთქვათ ამ პროდუქციის მომტანს და მოვითხო შავი ფერის ტელევიზორის მიღება. იმ ფერში შეიძლება შეგეკვნათ პრობლემა, თქვენ იყიდეთ ტელევიზორი, ანუ იმის ხრიდან, იმ მომწოდებლის ხრიდან და თქვენ არსად არ განგიცხადებიათ, რომ გინდოდათ შავი და არა რუხი, ასე ვთქვათ. ეს სპეციალური საბუთი იფსება, ეგრეთ წოდებული ინვოისი, სადაც მერწმუნეთ თუ ფერზეა საუბარი, ისეთ პროდუქტებზე, რომელიც ფერი აქვს, იქ ფერიც იწერება. და თუ სხვა ფერი მოვიდა და ეხლა მე თუ მივიღე და პრობლემა, პრეტენზია არ განმიცხადებია, აქ უკვე მე შეიძლება სადავო იყოს, ეხლა 3 დღის შემდეგ თუ აღარ მომეწონა ეს ფერი, ეგ უკვე სხვა თემა არის და დავისაგანი შეიძლება იყოს. თუმცა მე როცა ვითხოვ, რომ შავი ფერის ტელევიზორი მინდოდა, ან თქვა ამა თუ იმ კონფიგურაციის, ან ამა თუ იმ წონის თუნდაც, ხო, მე ეხლა შეიძლება გარკვეული წონის პროდუქტი მინდოდა, დამედო რაღაც მაგიდაზე, იმაზე მეტი წონა შეიძლება მაგიდა დაზიანდეს, ჩატყდეს, გადავარდეს და ხა მე იმ წონის პროდუქტი მინდოდა, თუ უფრო მეტი არის, მე მაქვს უფლება პრეტენზია გამოაცხადო და სავაჭრო ობიექტი ვალდებულია დააკმაყოფილოს, ვალდებულია დააკმაყოფილოს ჩემი პრეტენზია. აი ესეთი ნივთი, რომელიც ვთქვათ ძემია გადასატანად, ცელოფნის პარკში თუ ჯიბეში ვერ ჩავიდებთ, იქნება ეს ტელევიზორი მაცივარი თუ ასე შემდეგ, რაღაც დიდი ნივთი.
რომელიც აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენთან მოტანისას რომ არის ნაკლოვანი, ანუ ნაკლი აქვს, ჩვენ იძულებული ხდებით მივიტანოთ ადგილზე, ხო? შეიძლება ის მომსახურებაც არსებობდეს, რომ დავრეკოთ და უკან წაიგონ, მაგრამ ჩვენი ხარჯით მიგვაქვს, ძირითადად ჩვენ უნდა მივიტანოთ. ამ შემთხვევაში ეს ხარჯები რამდენად შეიძლება გათვალისწინებული იქნეს იმ კომპანიის მიერ, ანუ ანაზღაურებადია თუ არა ეს და რამდენად მოთხოვნადია ჩვენი მხრიდან. გონივრ ფარგლებში, რა თქმა უნდა, ტრანსპორტირების ხარჯები, ტრანსპორტირების ხარჯები ანაზღაურებადია, უნდა იყოს ანაზღაურებული ტრანსპორტირების ხარჯი, იმარტივი მიზეზის გამო, რომ ეს ჩემი ბრალე, ანუ მომხმარებლის ბრალეულობით არ მომხდარა, თუ მივიღეთ რა პროდუქცია და ამის შემდეგ პროდუქტი, ვთქვათ, საქონელი და 2-3 დღე გავიდა და მერე აღმოვაჩინეთ ფარული ნაკლი, ხო, გამომდინარე იქიდან თუ რა როგორ შესაძლებელია ამის ტრანსპორტირება, ჩვენ მივდივართ ან გასაკეთებლად, ვთქვათ, სპეციალ ყველა ბრენდირებულ სავაჭრო ობიექტს აქვს თავის სერვის ცენტრები, უფრო მეტიც არის ისეთი სიტუაციები, როცა თვითონ მოდიან ხელოსნები, ნუ ხა ხელოსნები რომ მოდიან, ცხადია ადგილზე აკეთებენ და არანაირი ტრანსპორტირების ხარჯი არ არის, ან თვითონ მოდიან და მიაქვთ თუ ისეთი დაზიანება, თქვათ, ერთი კვირის მიღებიდან თუ ერთ კვირაში აღმოჩნდა წუნი, ქარხნული წუნი, თქვათ, მოდიან და გიცვლიან ამ პროდუქტს, შეგიცვლიან, თქვათ, მაცივარს, ტელევიზორს, კონდიციონერს, სხვას მოიტა, ამას მოხსნიან და იმას დააყენებენ ეს ერთ კვირაში, ანუ უფასოდ. თქვათ, თუ ისეთი რაღაცა და ცოტა მერე დიდი დრო გავიდა და ისე აღმოჩნდა, მერე უკვე შეკეთებას ახდენენ და იქიდან გამომდინარე სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვანაირად არის, ზოგჯერ მოდიან და ადგილზე აკეთებენ, ზოგჯერ იძულებული არის მომხმარებელი თვითონ წაიღოს სერვის ცენტრში ესა თუ ის საქონელი და ამ შემთხვევაში გონივრულობის ფარგლებში სავაჭრო ობიექტმა უნდა აუნაზღაუროს ტრანსპორტირების ხარჯები. ახლა თუ არის, ვთქვათ, სიტყვაზე ვამბობ, ნიმუშად, თუ ვთქვათ მობილური გაფუჭდა და ლარნახევარი ერთი გზა ჩავედით და ლარნახევარი იქვე გააკეთეს და ლარნახევარი უკან თქვათ რუსთავში დაუბრუნდით, თა თქვათ სხვა ქალაქში რაღაც. გარანტიის გარეშე ახლა ერთი კვირის მერე და ორი თვის მერე აღარ გა სამწუხაროდ გარანტიის გარეშე პროდუქტზე სადაო ხდება და ფაქტურად შეუძლებელი ხდება მტკიცება იმისა, რომ ეს არის ქარხნული წუნი ან საერთოდ თუ იყიდე იმ დაწესებულებაში. და ძირითადად გარანტია მოყვება უფრო ალბათ ესეთი ტექნიკის სფეროში მოყვება გარანტია. ძირითადად ხო ელექტროტექნიკაზეა საუბარი, ახლა ტანსაცმელზე ზოგადად პროდუქტს ყველას უნდა ქონდეს გარანტია ზოგადად, მაგრამ განსაკუთრებული აქცენტია და რაც მეტი აქვს გარანტია ალბათ იმის ბრენდზე და მის კარგ ხარისხზე მოქმედებს, ხო? ახლა ჩვენ ვიცით, არის მობილური ტელეფონები, რომლებიც ასე ვთქვათ ჩინურს როვეც დახით, ბრჭყალებში ჩინური ტელეფონები, თუმცა ბევრი კარგი საქონელიც არის. ჩვენ რომელსაც აქვს ერთი კვირის გარანტია თუ რაღაც ორი თვის გარანტია და არის პროდუქცია რომელსაც 3-4 5 წელი აქვს გარანტია. ამიტომ და შესაბამისად ძვირი ცხირს და აქედან გამომდინარე შედარებისთვის რო გავაკეთოთ, თუ გინდა ხარისხიანი პროდუქტი, უნდა იყიდო ალბათ ძვირი. ჯობია ცოტა ოდნავ მეტი გადაიხადო, სამაგეროდ 3 წელი ყოველ შემთხვევაში დაცული იქნება და ზოგი პროდუქტი ისე არის, რომ 3 წელი ისედაც არ მისი ექსპლუატაციო ვადა. რეალურად ეს იმას ნიშნავს, რომ რაც უფრო მეტხანს გაყვება ეს ნივთი, თითქოს იაფად ყიდულობთ რაღაცას მცირე ხარისხიანს, მაგრამ ის იგივე იმ წლების განმავლობაში შეიძლება რამდენჯერმე ვიყიდოთ და უფრო ძვირი დაგვიჭდეს. რეალურად ეს ძალკე ფინანსები, ძალკე ნერვები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საერთოდ აი ეს რითი უნდა დამტკიცდეს, რომ სწორედ შესაბამი სავაჭრო ობიექტში ვიყიდეთ ეს ნივთი, თუ არ გვაქვს, ხო შეიძლება, ნუ გადავაგდეთ, დაგვეკარგა ეს. საერთოდ ზედებულით ქვითარი, ეს არის რაღაც გარკვეული დოკუმენტები, ეს არის ვთქვათ სალაროს ქვითარი ან ზედებული ქვითარი, იმიტომ სამწუხაროდ როგორ რაღაცა იცით, თქვენ შეგიძლიათ, მომხმარებელს შეუძლია მიმართოს ამა თუ იმ სავაჭრო ობიექტს, თუნდაც რამე დაკარგული იყოს და თუ სავაჭრო ობიექტმა გაგიხსენათ და თვითონვე დაადასტურა, რომ ხო, თქვა, თუნდაც 3-4 დღის უკან მართლაც თქვენ მზადდებოდით და იმათ ხო აქვთ თავიანთი ეგზემპლიარი, თვითონ აქვთ გარანტიის ეგზემპლიარები ჩვენთან, ხო, მომხმარებელს აქვს, მაგრამ იქ არის მეორე ეგზემპლიარები სხვა საბუთების, რომელიც დასტურდებათ, რომ დასტურდება, რომ თქვათ ესა თუ ის პიროვნება არის შემძენ. ნუ ხა ერთ-ერთი კიდე თქვათ უფრო აი ფეხსაცმელზე ან რაღაც წუნი რო არის ტანსაცმელზე, უფრო ეს ქვითარი არის, ხო, სალარო ქვითარი.
თუ ეს ქვითარი არ არის ყოველ შემთხვევაში მოსახლეობას მოუწოდებ, რომ სადმე თქვა ეხა ფურცელი არის და თქვა საჭმსასმელს არ ითხოვს და სადმე სახში იდოს რა რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში სტანსაცმელზე არის უფრო და ფეხსაცმელზე და იქ დანარჩენი უფრო აი თქვა ეხა უფრო დიდ პროდუქტებზე, დიდ საქონელზე, თქვა მაცივარი, ტელევიზორი, კომპიუტერი, სასაქონლო ზედნადები ქვია ამას, რომელიც დგება ელექტრონული ფორმით და ერთი პირი მოსდის საქონლის მიმღებს, ანუ ჩვენ სპეციალურად მითითებულ იქ თხოვენ ელექტრონულ მისამართს ფოსტას, ელექტრონულ ფოსტაზე, ჩვენს ელექტრონულ ფოსტაზე მოდის გამოწერილი, რომ გზაში ტვირთის გადატანა ისე არ შეიძლება, თუ სასაქონლო ზედებული არ არის გამოწერილი. სასაქონლო ზედებული რომ მოდის, შესაბამისად ელექტრონული სახით არსებობს და ნუ ამის თუ სპეციალურად აწაშალე იქნება ყოველთვის და ამიტომ ეს არის კიდე ერთი მამტკიცებელი დოკუმენტი იმისა, რომ კონკრეტულად გაქვთ ნაყიდი ესა თუ ის პროდუქტი. ჩვენ თუ დავკარგავთ ამ ზემოთხსენებულ დოკუმენტებს, ალბათ ის კომპანია ყველანაირად ეცდება, რომ არ შეგიცვალონ ან არ დაგიბრუნონ ნივთი, ხო? თუ სერიოზული და ბრენდირებული კომპანიაა და ბრენდირებული სავაჭრო ობიექტია, ძალიან სასწაული რაღაცა თუ არ არის და ძალიან პრობლემური თუ არ არის, მაქსიმალურად ცდილობენ პრობლემა არ შექმნან და თუ არის ეს პრობლემა, ნუ არის რა თქმა უნდა სასამართლო, ჯერ წერილობით უნდა მიმართოს მომხმარებელმა შესაბამის ობიექტს, თუ არ მიიღო შესაბამისი დოკუმენტები, შეუძლია სასამართლოს შეიტანოს არჩელი და მოსამართლესთან სასამართლოს წინაშე იშუამდგომლოს ამ საბუთების გამოთხოვაზე. ჩვენ ხშირად ყოფილვართ ისეთ მდგომარეობაში, რომ შევდივართ მაღაზიაში უბრალოდ პრაქტიკიდან ვიცით და დიდი ასოებით ამობეჭდილი შავით თეთრზე აწერია, რომ გაყიდული საქონელი უკან არ მიიღება. ეს არის კატეგორიული მოთხოვნა, ზოგან ძახილის ნიშანიც უშვია ესეთი და ეს ხო, რამდენად შეესაბამება ეს რეალობას და ბევრმა არც იცის ეს და მე ვიცი, რომ ბევრს თავით შეუკავებია რაღაც დონეზე, თუ ეჭვი ეპარება ამ პროდუქციის ვარგისიანობაში მეტნაკლებად, შეიძლება აღარც იყიდოს, ხო, ის პროდუქტი. იმის შიშით რომ არ გაუწლიან. იქნება ეს ბრენდირებული მაღაზია თუ უბრალოდ ბაზარზე რაღაც დახლია. Ну, კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა შემდეგ რამეს. გააჩნია ჩვენ ფინანსურ შესაძლებლობებს და გააჩნია რას ვყიდულობთ, თქვათ, მაქსიმალურად შეეცადეთ შეიძინოთ ლეგალურ სავაჭრო ობიექტებში მოსახლეობას მოუწოდებ, მაქსიმალურად შეეცადოს შეიძინოს პროდუქტი ლეგალურ სავაჭრო ობიექტებში. ეს შეიძლება იყოს კვების პროდუქტები, ეს შეიძლება იყოს შეფუთვაში კვების პროდუქტები, თქვათ, შეიძლება იყოს აი ესე წონით პომიდორი, კიტრი, კარტოფილი, რომელიც ბაზარში იყიდება, თქვათ, ოღონდ ლეგალურში, ქუჩაში ნუ შეიძინოთ. და პირდაპირ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ იმ მაღაზიებში, სადაც პირდაპირ წერია, რომ გაყიდული საქონელი უკან არ მიიღება, იმ ეს არის პირდაპირ ცალსახად ერთმნიშვნელოვანი კანონის დარღვევა და პირდაპირ მოქალაქეებს რჩევას მივცევ, რომ საერთოდ ნუ შეიძენენ ეგეთ პროდუქტს ესეთ მაღაზიებში. ჯობია სხვა მაღაზიაში გადაინაცვლოს, სადაც ესეთი წარწერები არ არის. ანუ ეს პროტესტის ერთგვარი ფორმა, ანუ ეწერება იქ არ დავიბრუნებთ პროდუქტს თუ არ დავიბრუნებთ, მნიშვნელობა არ არის. კანონმდებლობა ცალსახად განსაზღვრავს, რომ სავაჭრო ობიექტი წუნის შემთხვევაში ვალდებულია დაიბრუნოს პროდუქტი, ესე იგი ეს საქონელი, ან შეაკეთოს. კი ბატონო, გასაგები. აი აფთიაქში გვინახავს ხშირად, ყიდულობთ წამალს, შეიძლება არ დავხედოთ ვადას, ვარგისიანობის ვადას და გზაში ან სახლში აღმოვაჩინოთ და მეორე დღეს მივიდეთ ამ წამლით უკან და ამ დროს მიგვითითებს, რომ მაგერ აქ ესე წერია. ვარგისიანობა ხო ცალსახად უკანონოა და არათუ უნდა დაიბრუნოს, არამედ თელის პარტია უნდა მოიხსნას. ეხლა თქვენგან დაიბრუნოს და სხვას მიყიდოს, უნდა მოხსნას და უფრო მეცაც გეტყვით, ალბათ ყველა ჩვენთანგანს ქონია შეხება და სამწუხაროდ შემთხვევი, თქვათ, იგივე აფთიაქზე შემთხვევი სხვა წამალი მოქცა თვითონ. ხო. და შე იმაში, ახლა თქვენ თუ ის წამალი უთხარით, თქვათ, ეს დასტურდება, ან თქვათ, იმაში, აუ, იცით, ეს წამალი კი არა, აი ესეთი წამალი მიდა და ან თქვათ, თუნდაც სავაჭრო ობიექტში უკვე კომპიუტერში გავატარეო, რო ამბობენ, აუ, იცით, ვეღარ შეუცვლიო. 1-2 წუთით ყველაფერი შეცვლა შეიძლება. ხო არის ხოლმე, რო ამბობენ, რომ კი, რო ამოვარტყი უკვე და ვაიმე ვერ შეცვლიო. არა, ყველაფრი შეცვლა შეიძლება, მერწმუნდეთ, პატუცემულ ტელმაყურებლებო, უბრალოდ შეიძლება 1-2-3 წუთით მეტი დახარჯოს ამ ჩეკის გაუქმებაზე,
თუმცა თქვენ გაქვთ ამის კანონიერი უფლება მოითხოვოთ ჩეკის გაუქმება, წინამდებ შემთხვევაში სულ უნდა გადაიხდით იმ ღირებულებას. მე რას იზავს შეცვლის აბარაზებს. რას ნიშნავს ზოგადად ნაკლი? ჩვენ ვისაუბრეთ ნაკლოვან პროდუქტზე, რომელიც შეიძლება, რომელზეც პრეტენზია კონდეს და გამოცვლის სურვილი განვაცხადოთ. აი ზოგადად ნაკლი რას ნიშნავს? საინტერესო კითხვა არის. ისიც გარდა იმისა, რომ პროდუქტ შეიძლება ზოგადად რაღაცა ვიზუალური ან ტექნიკური ხასიათის წუნი კონდეს, ხო? ეს არის რა თქმა უნდა ნაკლი, მაგრამ ნაკლი ითვლება ისეთ თვისებად, რომელიც არაწყობს მომხმარებელს. ანუ ის არიყიდა ამა თუ იმ პროდუქტს, იმ რომ ცოდნოდა ამა თუ პროდუქტი, ისე ამ კონკრეტული პროდუქტის ამა თუ იმ თვისების შესახებ. მაგალითად, მომხმარებელი, ნიმუშად ვიტყვი, მომხმარებელი მა თუ იცის, რომ პროდუქტი პირობითად ვიტყვი, რომ 2 დღეში გაფუჭდება და მაინც იყიდა, ხო? ამის შესახებ ის გაფრთხილებული ან წარწერით პროდუქტზე, ან რაღაც სხვა მამტკიცებელი საბუთი ან დოკუმენტი ან ჩანაწერი არსებობს, რომ იგი გაფრთხილებული იმის შესახებ, რომ ეს პროდუქტი 2 დღეში გაფუჭდება და მაინც იყიდა. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ამ პროდუქტს ეს ნაკლი არ აქვს, იმიტომ რომ ეს გაით მომხმარებელმა პროდუქტის შემძენმა გაიცნობიერა და მაინც შეიძინა. ანუ მას ესეთი ხასიათის მატარებელი, ასეთი ხარისხის მატარებელი პროდუქტი აწყობდა. ყოფილა შემთხვევა, როცა თქვათ ფასი დაუკლიათ, რაღაც თქვათ საქონელი, კაი საქონელი არის, კაი ელექტროტექნიკა არის და თქვათ რაღაცა გაჩხაპნილი არის, თქვათ ან გაფუჭებული არის. მაღაზიას უთქვია, რომ აი თქვათ მარტო ესა გვაქვს, სხვა დანარჩენი ხარისხობრივად კარგი არის და აი თქვათ გაფხაჭნილი რო არის 50 ლარს დაგიკლებთ ამ მაცივარზე. შენ ამაზე მომხმარებელი თუ თანხმდები და თანხმობას განუცხადო და მიგაქვს მერე სახლში, ეს ნაკლი აღარ არის. ნაკლი არის, კიდე ერთხელ ვიმეორებ, მხოლოდ შეიძლება რაღაც მოტეხილის გამო ფასდაკლებით იყიდო, კი ბატონო, ეს ნაკლი არ არის. ნაკლი არის ის ნიშანთვისება, რომლის გამოც ამ პროდუქტს არ იყიდიდი. თუნდაც ყველაფერი გამართული იყოს, ჩვენ ცოტა ადრე ვახსენე და ფერში იყოს სხვაობა და მე ეს ფერი არ მინდა, ხო, ყველაფერი წესრიგში აქვს, ძალიან კარგად მუშაობს, მაგრამ ეს ფერი არ მინდა, უკვე ნაკლია. ჩემთვის ნაკლია. მეორე მომხმარებლისთვის პირიქით ის ფერი უნდა, იმისთვის ის ნაკლი არ არის. ეს ყველაფერი ინდივიდუალურად წდება, მაგრამ მხოლოდ ნაკლი არის მხოლოდ ის ის ნიშანთვისება, რის გამოც მე არ შევასრულებდი, არ ვიყიდიდი გარიგებას, არ დავდებდი ამ პროდუქტის შეძენაზე. გასაგებია, ხშირად ხვდებით ჩვენ მაღაზიებში თუ ბაზრობის ტერიტორიებზე კონსულტანტების მხრიდან თუ გამყიდველების მხრიდან არა კორექტული მომართვის, შეიძლება ის იყოს გაღიზიანებული რაღაც მიზეზთა და მიზეზთა გამო და ხშირად ყოფილა, რომ უხეშად უპასუხიათ. აი ამ შემთხვევაში ჩვენ უფლებებს ვინ დაიცავს და როგორ უნდა მოვიქცეთ? გარდა იმისა, რომ მოუწოდოთ, რომ ნორმალურად მოგმართოთ. ესეც შედის მომხმარებელთა უფლებების ერთ-ერთ სფეროში, როცა მაგალითად ესა თუ სავაჭრო ობიექტი, ამა თუ სავაჭრო ობიექტი არაკორექტულად გექცევიან, ამ შემთხვევაში ამ როცა არაკორექტული მოპყრობა ხდება, ამ შემთხვევაში მოქალაქეს აქვს უფლება მიმართოს სავაჭრო ობიექტის ხელმძღვანელობას, მენეჯერს, რომელიც ვალდებულია გაატაროს შესაბამისი ღონისძიებები. თქვათ, ეს შეიძლება გამოიხატებოდეს უზრდელი და უხეში თანამშრომლის მიმართ სანქცირებით, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს შენიშვნა საყვედური ხელფასის დაკვეთვა და ან სამსახურიდან განთავისუფლებაც კი. თუ უფრო დამამძიმებელი სიტუაცია არის, დამძიმებული, ამ შემთხვევაში შეიძლება პირდაპირ სისხლის სამართლის მუხლით დავა, სისხლის სამართლის განხრით დავა, ხულიგნობა. ნუ ახლა იმედია იქამდე არ მივა. მომხმარებელს პატრო გამყიდველმა ხელი შეეღოს. მაგრამ ეს ალბათ ზოგადად ამ ეს ჩამოყალიბება ამ ტრადიციის, ასე დავარქვა, თქვათ, ჩვენი ბრალიც არის გამომდინარე იქიდან, რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება გვეცოდება ის ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ შეურაცხყოფა მოგვაყენა, რომ დიდი ალბათობით ამ მიზეზით გაათავისუფლებენ მას სამსახურიდან და მოხდება ცუდი რაღაც. გარდა იმისა, რომ თქვენ შეურაცხყოფა მოგაყენეს, ადამიანი კარგავს სამსახურს და რაღაც მომენტში თქვენ თითქოს დამნაშავეთაც იგრძნობს თავს. გარდა ამისა, მინდა დავამატო, აი მინდა გაუსვა ხაზი სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების დაცვას, ანუ მარტივად სხვანაირად რო თქვათ, რომ სისუფთავე უნდა იყოს სავაჭრო ობიექტში,
რომ ვთქვათ, გაციებული, დაავადებული და ვიზუალ დაავადების ვიზუალური ნიშნებით, აი როგორა ვთქვა, ხა სახეზე და ხელებზე გამოყრილი არ უნდა კონდეს და არ უნდა ცხვირში და არცემინებდეს, ან უნდა იყოს შეზღუდული ამაზე, ისე იგი წვდომა ასეთი თანამშრომელი, გამყიდველი, კონსულტანტი, მენეჯერმა უნდა დაასვენოს, სანამ კარგად არ გახდება, იმიტომ რომ ეს პირდაპირ არის ჩვენი უფლებების დარღვევა და შეიძლება რაღაც გარკვეული დაავადება იყოს, დაავადების გადატანის მიზეზი გახდეს ეს გამყიდველი, მით უმეტეს საოჭო ობიექტში, როცა ათასობით ხალხი ირევა. სისუფთავე უნდა იყოს დაცული. წინამდებ შემთხვევაში არსებობს სპეციალური დაწესებულებები. ეს არის თქვათ სურსათის ხარისხის უვნებლობის სამსახური, რომელსაც შეუძლია მიმართოს მოქალაქემ და დააფიქსიროს, რომ ამა თუ იმ სავაჭრო ობიექტში ანტისანიტარია, თქვათ, შესაბამის სამსახურები მიიღებენ ზომებს. აი ჩვენ ხშირად ხვდებით, ესე იგი მომხმარებლის უფლებებში შედის ალბათ ისიც, რომ ავდივართ ტრანსპორტში და გარდა იმისა, რომ შეიძლება მწყობრიდან იყოს ეს ტრანსპორტი გამოსული, ზოგს კარები არ ეკეტება ნორმალურად, ზოგს, მა ვიცი, აქვს ესეთი პრობლემები, მიუხედავად ამ ყველაფერთან ერთად არის ჭუჭყიანი იქაც, ხო? ხშირად ხო, წვიმიანი ამინდი თუა და პატარა გაისვარა, მაგას არ მაგა. ეს გამხმარი ტალახი რაღაც გდია იქ. საერთოდ წესი არის, რომ ავტოტრანსპორტი დილას ხაზზე გამოსვლის წინ უნდა გაირეცხოს გარედანაც და შიგნიდანაც სალონი. მერე ხა საქართველოში სამწუხაროდ ესე არ ხდება, რიგ ევროპულ ქვეყნებში საერთოდ ანტისეპტიკური სითხეებით მუშავდება ხელის მოსაკიდი, რომელიც თქვათ ბაქტერიების გადამტანი იყოს. ესეთი სითხეები აქაც იყიდება, უბრალოდ რამდენად მუშავდება არ ვიცი, თუმცა ნამდვილად ირეცხება, ანუ შიგნითაც სალონიც ირეცხება და გარედანაც ირეცხება. ხა თვითონ ამ შემთხვევაში ამა თუ იმ ორგანიზაციამ თავის ხარჯით უნდა ახდენდეს ამას. თუ თქვათ რამე პრობლემები არის და ამან შეიძლება რამე შედეგებამდე მიგვიყვანოს, მომხმარებელმა ჯობია შესაბამის სტრუქტურებს აცნობოს, ხელმძღვანელობას აცნობოს დაწესებულებებს, რომ მათ მიიღონ შესაბამისი ზომები და აღარ განმეორდეს ესეთი გადაცდომები. ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და საბოლოო ბოლო კითხვას დაგისვამთ. ის კითხვა, რაც მე მინდა დავსვა, წლების განმავლობაში აწუხებდა საზოგადოებას, დაწყებული 90-იანი წლებიდან დღემდე მოყოლებული, ჩვენ ხშირად ხვდებოდით ჩვენი საქონლით იქნებოდა ეს მაცივარი, სარეცხის მანქანა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, როდესაც დენის მოვარდნის გამო იწვებოდა აღნიშნული ნივთი და ვერანაირად ვერ აღწევდით იმას, რომ იმ კომპანიას, რომელიც რეალურად პასუხისგებელი იყო ამ დენის მოვარდნაზე და დაწევაზე თუ აწევაზე, რომ მოგვეთხოვა პასუხი და თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია, თუ ყოფილა როდისმე ასეთი მიმართვები სასამართლოსთვის და რამდენად მომგებიანი ყოფილა ეს მომხმარებლისთვის. საერთოდ ეს დიდი პრობლემა არის პოსტსაბჭოთა ქვეყნებში მთლიანად, სოციალისტური ბანაკის ქვეყნებში, როცა ბუნებრივი მონოპოლიის მქონე სტრუქტურები, მონოპოლიები თავს არიდებენ მომხმარებელთა უფლებების დაცვაზე. ეს ბუნებრივი მონოპოლიები ჩვენ შემთხვევაში ეს არის ელექტროკომპანია, ეს არის წყლის კომპანია, ეს არის ბუნებრივი აირის, ეგრეთ წოდებული გაზის მიწოდების კომპანია, რომელიც მაქსიმალურად ცდილობენ ესეთი ხარჯები ფაქტიურად არ გაწიონ და გადააკისრონ მომხმარებელს. განვითარებული დემოკრატიისა და განვითარებული საბაზრო ურთიერთობის მქონე ქვეყნებში თავის დროზე იქაც გამოიარეს ეს პროცესი, მაგრამ უკვე მერე კანონმდებლობამ და საზოგადოებამ თავად ჩააყენა ჩარჩოებში იქ ეს სიტუაციები და იქაც არის ესეთი დავები და რთული დავებია მათ შორის, თუმცა იქ უფრო საზოგადოება მომხმარებელი უფრო დაცულია. რაც შეეხება თქვა თუნდაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ჩვენ მქონია როგორც ადვოკატს შეხება მქონია ესეთ საკითხებთან, მაგალითად გაზის მომწოდებელ კომპანიის გამოისობით გაფუჭებულა გაზის მილი, კარგად არ იყო დამაგრებული, თუმცა ძალით მაინც გადაახდევინეს მომხმარებელს. ну დენის მოვარდნები ხო კლასიკური შემთხვევა არის, როცა დენის მოვარდნის შედეგად ზიანდება ელექტროხელსაწყოები, ელექტრომოწყობილობები, ვინ უნდა ანაზღაუროს? კანონმდებლობით ცალსახად ერთნიშნულად უნდა ანაზღაუროს
იმან, ვინც ვის ბრალეულობითაც მოხდა ამ ელექტროხელსაწყოს გადაწვა. ამ შემთხვევაში ელექტრომომწოდებელი კომპანიის, ელექტროენერგიის მომწოდებელი კომპანიის მიერ. თუმცა უმეტეს შემთხვევაში კი არა და მგონი სულ ყოველთვის ასე არის, რომ ისინი ირიდებენ პასუხს, არ ახდენენ ზარალის ანაზღაურებას. ამ დროს შეიძლება ცოტა ხარჯიანიც იყოს, ახლა ერთი ანუ სამართლებრივი გზა რა არის. ხარჯიანი გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული ასეთი შედეგის მომხმარებლისთვის სასურველი შედეგის მიღება, თუმცა თუ შედეგის მიღება გვინდა, ნუ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში უკეთესი არ მოგონილა, რასაც ახლა ვიტყვი. მომხმარებელმა უნდა მიმართოს საექსპერტო ბიუროს, რომელიმე ლეგალურ და სერტიფიცირებულ საექსპერტო ბიუროს, რომელიც დაადასტურებს, რომ ესა თუ ის ელექტრო ხელსაწყო შეიძლება ტელევიზორი, მაცივარის არეცხი მანქანა, კომპიუტერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ ეს საექსპერტო ბიურო დაადასტურებს ელექტრო ხელსაწყოს გადაწვის მიზეზად დენის უეცარ მოვარდნას. შემდეგ შესაბამის ელექტროკომპანიას, რომელიც ამდენს გვაწვ, ანუ ეს წერილობით დასტურდება და ეს მომსახურება ფასიანი არის, ანუ ექსპერტიზა, ამის საფუძველზე წერილი თუნდა მიმართოს მოქალაქემ, დასადასტურებლად მოვარდა თუ არა ეს დენი ამ და ამ დღეს, თქვათ, როგორი იყო ძაბვის მიწოდება და მეორე წერილი, ან ერთ წერილში, თქვათ, მოითხოვოს ზარალის ანაზღაურება ელექტროკომპანიისგან. თუ მოხდა, თქვათ, ანაზღაურება, ხო კი ბატონო მოხდება, როგორ წესი არ ხდება ამ ზარალის ანაზღაურება და შესაბამისად მე მოქალაქემ უნდა გაამზადოს, თქვათ, ან თვითონ ან სასურველია შესაბამისი სპეციალისტის, იურისტის, ადვოკატის დახმარებით შესაბამისი სარჩელი სასამართლოს სახელზე, სადაც მოითხოვს შესაბამისი ზარალის ანაზღაურებას, გარდა პირდაპირ მიყენებული ზარალისა, ამის უფლება აქვს მას მოითხოვოს, ასევე გვერდითი სხვა ზარალები, თუნდაც თქვათ ის ხარჯები, იმ ხარჯების ანაზღაურება მოითხოვოს, რაც არის ექსპერტიზის ხარჯები, თქვათ, ტრანსპორტირების ხარჯები, თუ ამის მამტკიცებელი დოკუმენტები აქვს, თუნდაც ადვოკატის დაქირავების ხარჯები და წარადგინოს ყველა ეს დოკუმენტი სასამართლოში, მათ შორის ის წერილები, რომელიც მიმართა ელექტროკომპანიას, რომელმაც იგნორირება გაუკეთა და არა უნაზღაურა და შემდეგ უკვე ეს ხდება განხილვის საფუძველი სასამართლოში და სავარაუდოდ დიდი ალბათობა არის იმაში, რომ თქვათ, სასამართლომ დააკმაყოფილოს მოქალაქის ეს მოთხოვნა. გასაგები. დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დამთავრდა. შევახსენებ ტელემაყურებლებს, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ადვოკატი იოსებ შველიძე. ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ოთხშაბათს 21:00 და 20:00 უკვე. კარგად ბრძანდებოდეთ.